ჯორჯი პეპა. ეს ჩემი უმცროსი ძმა ჯორჯია. ეს დედა ღრუტუა. ეს კი მამა ღრუტუ. კოჭი პეპა. სასკოლო ბაზრობა. დღეს სკოლაში სადღესასწაულო ბაზრობაა. პეპას უყვარს ბაზრობა. ეს კი მისი მეგობრები არიან. ფისო კენდი, ბეკეკა სიუზი, ლეკვი დენი, ბაჭია რებეკა და პონი პედრო. გამარჯობა ყველას. გამარჯობა პეპა. მე მიყვარს ბაზრობა. მეც. ყველაზე მეტად რა მოგწონთ? მე გრიმის კეთება. ბუშტები. ვაუ, ვაუ, მე მომწონს გასაბერი ციხესიმაგრე. მე კი ყველაფერი მომწონს. <laughs> შესანიშნავი არჩევანია პეპა. ვაუ, შეხვედრამდე პეპა. შეხვედრამდე. ჯორჯ, შენ რა მოგწონს? დინოზავრი. ო, ვშიშობ, აქ დინოზავრები არ არიან, ჯორჯ. იქნებ გიყიდო ბუშტი, რომელზეც დინოზავრია დახატული. დარწმუნებული ხარ, რომ აქ ასეთი ბუშტები იყიდება? ალბათ კი. შეიძლება მე და ჯორჯმა გრიმი გავიკეთოთ? შეიძლება. ქალბატონი კურდღელი პეპას და მის მეგობრებს ვეფხვის სახეს უხატავს. მოვრჩი, სიუზი. ახლა შენ ნამდვილი ვეფხვი ხარ. მადლობა დიდი. მე. რა ლამაზია სიუზი. შენ რა ფისუნია ხარ? არა, მე ვარ ვეფხვი. პეპა, დაგიხატო სახე? დიახ, მე მინდა ვიყო სპლიყვი. ო, მე არ ვიცი სპლიყვის ხატვა, მხოლოდ ვეფხვის. კარგი, მაშინ მეც ვეფხვი მინდა. აი, პეპა, ახლა შენ ვეფხვი ხარ. მე ვეფხვი ვარ. ჯორჯ, შენ ვინ გინდა იყო? დინოზავრი. დინოზავრი? იქნებ ვეფხვი იყო. მე ეს უფრო გამომდის. მე ვეფხვი ვარ. მეც. აუ, აუ. მიაუ. ვეფხვები არ ყეფენ. შენ რა იცი? ვეფხვები დიდი კატები არიან. მე კი კატა ვარ. მიაუ. კენდი გვასწავლე ვეფხვობა, გთხოვ. კარგი. ვეფხვები ნელ-ნელა ეპარებიან და უცებ ჰოპ! მიაუ! ვეფხვები თვითონ ისუფთავებენ თავს. მაგრამ მთავარია ის, რომ ყველა ვეფხვი კრუტუნებს. გამარჯობათ ბავშვებო. რა ხდება? ყველანი ვეფხვები ხართ? მე ვასწავლი მათ ვეფხვობას. როგორ უნდა გაერთონ ჩემი ვეფხუნიები? დინოზავრით. მართალია. ჩვენ უნდა მოვძებნოთ ბუშტი დინოზავრით. <laughs> ვუყიდი ბუშტებს ყველას. ვაშა! გამარჯობა ქალბატონო ნიამორო, ჩვენ ბუშტები გვჭირდება. შესანიშნავია, იმდენი მაქვს ყველას ეღოფა. მე მინდა სპლიყვით. აიღე პეპა. მე კენგურუთი. მე ლომით მინდა. მაიმუნით. თუ შეიძლება თუთი ყუშით. დიახ, მე ყველანაირი მაქვს. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ბუშტი დინოზავრით. ო, მაგრამ მე არ მაქვს ასეთი ბუშტი. ჰო? არ იტირო ჯორჯ. მე იდეა მაქვს. მომეცით ორი ბუშტი? ყურადღებით მიყურეთ. რას აკეთებს მამა ღრუტუ ბუშტებით? აბა ვინ გამოიცნობს ეს რა არის? იქნებ კენგურუა. <laughs> არა, ეს არის დინოზავრი. მართალია, დინოზავრი. მამა ღრუტუმ ბუშტებიდან დინოზავრი გააკეთა. ო, დინოზავრი. ახლა კი გასაბერი ციხესიმაგრე. პეპას უყვარს ხტუნაობა გასაბერ ციხესიმაგრეში. ყველას უყვარს ხტუნაობა გასაბერ ციხესიმაგრეში. ყველას უყვარს ხტუნაობა გასაბერ ციხესიმაგრეში..